PMG. Ты же сахеб к нам проекти парламент, мы первые мосмели тармии годет, але би камдени мецучи. Иустити сумаглеси сабчас мосамаклет эврат тамаронияни айрчиес мосамаклет риггареше конференции, ше сахеб оршабатис гадет семешив саубот. Америки шертебу штатебши ярахис гагидуис агдзалвис мотхонит акция марши сицот христуис гаи мерта организаторе бизганц хадебит Вашингтон седа схвакала кепши сапротесту акция бизгардес схва рваси акция адагет миле. Отвечаем Мартиден. Сагартул кинотеатр вообще она урушатис. Саши Шидеда Гамодис отвечаем Мартиден. Кирва апрелис. Чатлют Нью-Йорке кинофестивалис. New Directors, New Films. Ормодзда мешуде гамуше басума спинзлепс. Томлис программа ши цахал газрда картори режиссерис. Она урушатис. Са дебюто дамуше варис. Саши Шидеда мухта. Фильм из чуене бебе Нью-Йорке стане медрове холовне без музеумши. Мома отвечаем тертмет Мартста. Ор апрел са даге гмили. Фильм из Саши Шидеда. Ара эрти сарта шорис. Оджилдосм флобели абитит. Мат шорис ахсанишнавия. Окрос Леопарди Локарно сарта шорис. О кинофестивалзе да Гран-при Сараево Сартошевицу кинофестивалзе. Анна Урушадзе, студияши велодебит уахлоис дгеебши, манемдев нахот дгеевандели гадацемис анонси да заинтересо стумбрэбис чамунатвали рамденими цамши, сагартолоши ганютарэбули мовленебит гебрундебит. Мурги сам шоу пересадки, что нарративисты из Беврии актуалу рисакит хидагрота. Да, оршабати стомрепс гавецнат. Белла Бергмер Махарадзе, мевиолине. Да, Уве Бергмери, пианисты. Лика Тавардкиладзе, сагартвулс банки сара сакредиту да арафинансури сервисе без гармитаре без хамзгонели. Да, Натия Мепаришвили, мецарме калта сапчос таумждомаре сакартвулоши. Эскалепис нарративия. Гуанца лахитес тамертат. Кендеру ликвату не бишь. Сейчас хеб к нам проекти парламент ба первые мосмени тармии го. Самот да якшим ом хрет тот хметит. И нагам да гиасети го кенчис клише да геби к нам проект. Самот да тхут хмети хмашчир да го да квати ребас пхари ум рабле собис. Самот да от хмет эврма да орма оппозиционер ма эртиани националури мозрабис эврма Роман Гоциридзем да саломи сама да шулма да учирес. Парламент из тамж домарис первые мо отгилис. Тамар чуго шулис ганс хадебит. Мишнолование ром Америки шерта бурш тате бис бюджетчи сакртолс территория бис оккупации сейчас хеб чанецери целсет меор деба. Мисивет кмит. Агништули чанецери первые Гасул Целскачнда, да, из Арагиера без политики, скутхит, нишнолованный биркет, идем хардачера. Вот это страмет, пискал улицы из Америки, шертевлю штата без бюджета, сакартвелос территория без оккупации, шесахеп, чанец, аришен, арчуне булия, тексты станахмат, хсене булия, канон, ткамо, опили, тапина, сабит, вери саргеблепс, вери сертикует мисс Централ Урим Тауроба, ту Америки, шертевлю штата без сахам типом дивани, да, адгенста, асигнебе без комитет, аруткен, сангари, семи, стау базеро, магнишну макуэканам, агиера русетис мир, оккупире булия, абхазети, седат, схинвали с региони, самхет Там укидеблоба, ан маттан даамгара дипломати ури уртиертобеби. Америки шертебули штата без ориенту страмети фискалурит лиз бюджет идан сакартвело аз хутията сама соцда хут миллион америкули доларис да финансебас мигебс, рац хути миллиони америкули доларит метия гасул цалтан шедаребит. Юстиции сумаглеси сабчос мосамартлец эврац Тамар Ониани айрчиес, рогорц укве гадецеми сацхи шеагнишнет мосамартлета риггареше конференциезе. Мис кандидатурас мхари орас 53-ма мосамартлем даучира Тамар Ониани сааппеляцио сасамартлос администрациул сакмета палати მოსამართლე გახლოთ, რომელიც საბჭომ უვადოდ 2017 წლის დეკემბერში გაამწესა. Თამარ ონიანთან ერთად მოსამართლე წევრობის კანდიდატად დასახელდა გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლე შალვა კაკაურიძე, თუმცა მან მოსამართლეთა მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. ამასობაში თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრი საქართველოს სიმფონიეტა საქართველოს რეგიონებში კონცერტებს გამართავს, ინფორმაციას Art News-ი ავრცელებს. პროექტის ფარგლებში 2018 წლის აპრილ-მაისში 7 კონცერტი საქართველოს 5 სხვადასხვა რეგიონის 7 ქალაქში ჩატარდება. მცხეთაში პირველად შესრულდება ბაროკოს ეპოქის
მუსიკის ავთენტური ინსტრუმენტებით პროგრამის მოსამზადებლად ორკესტრთან იმუშავებს და კონცერტში მონაწილეობას მიიღებს გამოჩენილი გერმანელი მევიოლინე და დირიჟორი კრისტოფ მაიერი. კონცერტებში შესრულდება ასევე ბაროკოს ეპოქის მუსიკა, ასევე მოცარტისა და სულხან ცინცაძის ნაწარმოებები ველოდებით ამარა ჩოლობრივ ღონისძიებას და ცხადია არ გამოგრჩება თვალთა ხედვიდან. 14-17 სექტემბერს პირველად საქართველოში შავი ზღვის სანაპიროზე გაიმართება ფესტივალი ჩემი დიდი ქართული ქორწილი. ინფორმაციას ბათუმელები ავრცელებს ფესტივალში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 100-მდე წყვილი მიიღებს მონაწილეობას. ქორწინების რეგისტრაცია და ფოტოსესია მოეწყობა ბოტანიკურ ბაღში და სხვა ტურისტულად მნიშვნელოვან ადგილებში. გრანდიოზული წვეულება კი გაიმართება ქართული მუსიკოსებისა და მოცეკვავეების მონაწილეობით. ორგანიზატორების ინფორმაციით ფესტივალი არის არამხოლოდ მასობრივი ცერემონია, არამედ ღია სივრცე თავისუფალი ადამიანებისთვის და მათთვის, ვისაც სურს რომ ყველაზე დასამახსოვრებელი ქორწილი ჰქონდეს. ორგანიზატორების აზრით ფესტივალი ხელშეუწყობს რეგიონის ტურისტული ცნობადობის გაზრდას, ამ ღონისძიებასაც დავალოდებით კალების ნარატივით ცხადია. ხელოვნება გვაერთიანებს და გმატებს იმ სულიერ სიმდიდრეს, რომლის გარეშეც მე პირადად წარმოუდგენლად მიმეჩნია შინაარსიანი დღეები, თვეები თუ წლები. ორშაბათის გადაცემის მორიგი ბლოკი სწორედ მაღალ ხელოვნებას, კლასიკას, მუსიკას ეთმობა საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდით. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მეოცე საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამეველის სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. სულში ჩამწდომი მუსიკოსების შემოქმედებით გზა და ქველმოქმედების ხაზი საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ, მათ მიერ გაერთიანებული ტალანტებს მენელისთვის მორიგი კონცერტის მოლოდინის საფუძველია ნამდვილად შემიძლია დადასტურებით თქვა საქართველოში დაგეგმილი მორიგი კონცერტის შესახებ. ასევე სხვა საინტერესო ნარატივით გადაცემაში ვსაუბრობთ მევიოლინე ბელა ბერკმერ მახარაძე და პიანისტი უვე ბერკმერის სტუმრად სტუდიაში, არამხოლოდ პიანისტი სხვა შორის დირიჟორი, ასევე კომპოზიტორი, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, დაფასებისთვის, არაჩვეულებრივი აურის შემოტანისთვის ისთვის ჩემს სტუდიაში. პირველ რიგში ძალიან מחარებს უვე რომ ქართულად საუბრობ, ძალიან რთული ენაა ნამდვილად და დიდი მადლობა იმისთვის რომ დაუთმეთ ქართულ ენას დრო და ისწავლეთ და თამამად შეგვიძლია ქართულად ვისაუბროთ სტუდიაში. ბელა, პირველად გადმოვალ თქვენთან კითხვით, მე გადავხედე თქვენი კონცერტების რამდენიმე ჩანაწერს, ასევე თქვენზე მომზადებულ ძალიან საინტერესო სიუჟეტსაც, ნაწილობრივ გავიგე და ნაწილობრივ ვერ, იმიტომ რომ გერმანულ ენაზე იყო. როგორ მოხდა ნიჩის მეუღლესთან გაერთიანება? ვიცი რომ ორივეს გქონდათ ხანგრძლივი გზა მუსიკაში, ცალკე თქვენ ბელა ცალკე უეს ძალიან დიდი გზა 9 წლიდან ორკესტრთან ერთად უკრავთ როგორც ვიცი და შემდეგ განვითარდა უკვე სხვადასხვა პროფესიული მიმართულება თქვენს ცხოვრებაში. როგორ გახდა ტალანტის გაერთიანება? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით გვანცა უღრმესი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის და მივესალმები ჩემს ნატანებლებს. მივესალმები ასევე ჩემს Facebook მეგობრებს, იმიტომ რომ პრობლემებიც მრავლად არიან. იახ, მათი წყალობით ჩამოვდივარ და ვატარებ 1 აპრილის კონცერტს, ამასე შემდეგ მოექნება ალბათ საუბარი. ეხლა თქვენ კითხვაზე გაქცემთ პასუხს. იახ, მე კონსერვატორიის დამთავრებისთანავე დავიწყეთ ქალბატონი ლიანა სხოვნით თავად, ქალბატონი ლიანა ისაკაძის, ვინაიდან მე გახდით კონსერვატორიის დროს ქალბატონი ლიანა ისაკაძის სტიპენდიანტი. მისი მიწვევით გახდი თავისი ორკესტრის, ახლა დაარსებული ორკესტრის, ანუ
საქართველოს კამერული ორკესტრი იყო მაშინ. მე ვიოლინე გავხდი, ანუ ორკესტრანტი, ორკესტრის წევრი და ერთხელ მოდის ქალბატონი ილიანა ჩემთან და ჩემთან კი არა და შემოდის სტუდიაში. Сарепетицию дарбаши. Бунела мукацрават. Сарепетицию дарбаши. Шемодисек беубнеба, ром, ძალიან мале, квияхлеба, моцвевити дирижори, батони, уве беркемери. Тлат. Диях, кагвацно батони шесахеб, да уцеп муаклола болос, ром, эс батони арис уцолу. Да гайтвалисинет, кал батони, вода кола мертхмат, чему втриял, да чем скендет, фару, ай, бела. Да то мацара бела. Да, мертку, рато, ме, винайдан, ძალიან бела. Ez არის ძალიან უნიკალური სმელები, უკაცრავად შემიკატულა დიდი ბოთი. Ერთი ძალიან დიდი მადლობა, ერთი ხათულად გასაყოფთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ეს იმიტომ ეს არის ძალიან ემოციონალურად, ეს პირველად და მეორე ჯერ არის ძალიან ჭკვიანი. ჭკვიანი რატომ? იმიტომ თელი ქართველი ხალხი არის როგორც მუსიკოსები, ძალიან კარგად იცის სიმრელარა. Და თუ არის 100 ქართველი ხალხი, შეიძლება 99 ხალხი იცის კარგად. Чвентан, я ваня, ши, шейц леба нахвари, шейц леба омоц дати процеди. Имитом, эс цаян шкуяни, цаян карги хури, аутсес катвели. Смена бак сара чоло. Имитом, эс ме цаян микваз, эс ориве эртат, эс эмоционал ура, да цаян шкуяни. И потом, я сарис, мне снова не стоит. Раги зидают сакартолоши, майн, симит, омром, ткоен, рогурцу, кое агнишне, сами цели, схороб, дит сакартолоши, шесть, либо чамо ходят, это побрывает, тумца ардарчет сакартолоши, маграм. Стоит дарнишна белла, но ткоен, ганса, утребули си кору лига, как шире, сакартолостан, это сгарит, это все обред, рарис, ткоен, тавари, гиребуле, без сакартолоши, раги зидают, кола заметат. Первый мне цая миквас, чем с шесанич нави, да ламазим. Так и так, Павиц. Я вас мою цену на экспозитиве, да, тогда он да. Да, мне цая миквас, сакарвелу. Мне цая миквас, это са культура, это музыка, это хатва, это куэла пери. Да цая миквас, первый рекши, кадвели халхи. И мы там али цая кетили халхи, цая ругот уникалури, кетили. Кто из того, что цая цая ну, хорц, а как-то, туристули туалца, зрисит, Кахширда туристы без чамо дине, ба Германии ден сакар толуш. Азо, дайне фройнде ин Дойчланд, лебен диден аух Георгиен, мякен. Азо, вицки
гайцнов, что они мегобреби, ахтованы, бендина, ахтованы были биарианру, мудат, меорит, мы сами чему сулак за картуэлоши. Эсарис, царит, нишно ловани. Белла, дачил до обай. О, ахлаханс, рогорц, армет, эбули, мы аутсил, тун дагу нишно, все мигранты кали. Дачил до обай, ахлаханс, о, марджани, шурис, течи, твор, что вы дачил до обай, церемония. Тумца, мемин, да гавих, сено, из барьеры, бюро, мелец, пиру, это обзе, майнц, гадала, хет, роце, за картуэлодан, заходит, уцхо, куэпа, нашиц, армет, эбис, михцев, из пиру, или набиджи, бьясе, уцпа, армет, эбис, хади, армодис. Рам, тавай, да, нишно ловани, барьеры, бис, гадала, хомоги, тет, уцхо, куэпа, наши. Кванца, укацрават, мы санам, пасух, скакцем, дет, пирдапир, минда, откуа, калбатон, ина, санидзес, минда, мадлоба, моухадо, винайден, манц, армадина, мадлоба, грандиозный проект из Перзедака Неба, Марташа Узлебелия, да, Мадлуба Калбадони, не сами смис. Эхлат Куэнский Тхозе Пасухи. Диах Цхрацли дам Гевар Сена за пакти урат. Аргамчи уреби, Тавидан Веви Хависак, Бауц Арбате Були студенти Асеве, Рокурцки Гаут Ходи, Цитрам Шем, так Швилеби, Рокурцари Холме, Эти периоды, Чдеби Холме Сахши, Садам Бауше Бисота, Мюхедовати Миса Чуэн, Стилов Дит Холме, Тисром Кону, да концерты, Арис Холме Цота, Исети Мималули периоды, Калис Хоре Ваши, да, Шем, Кукуе, эти трари арм кондата соне бис эсети кризде сашвалеба. Тумца сашвалеба кондат ме. Раткма онда чо овлтвис укравдит ертат да ме виқави кавказиур камерул оркаши укравди, соприо камерул оркаши укравди да эс мехмаребуда овлтвис ану схвада схва квекнебши мокзауробдит давдиодит да. Диах, да, гетах мы бит гонца, убрал мы камень Мартларом, хаос германели мы угле. Ара чоли дирижори, да, ара Марто мусикоси саотсрат. Магра так это псачмели, пста мехмари. Увет, кони Пхали, пхали улицы, хача пурис солнце. Майс, виси дам сахуреба, эс сарачоле брю, рецепты без шефа. Чем дам сахуреба, им тором яр вакет, псачмели. Мотивация изрбера. Музыкалури оджахи кав, там эсэц мида гау сохази, ори арачоле брю гогона, ром левиц, асэ вярян музыки да кау булни, мюхе до тими сэро экшит ли сари умцроси, сука профессионал ур тарис, да кау були музыки да текс медит лис гогона, ром левиц, кахте балбат, чуэн гадат сэн вистумари. Дела, 1 апрель скасамат концерт, зэц виса обрат, кони соло концерт. Я тоже мегабребить чему диану Германии, да, Рогурцу кое-как ништя. Там себе всякое толзе, что кое-как были мегабреб. Если, мы минда чемс Facebook мегабребс, тиди мадлоба гада ухадо, вина идем мати тховнит кетеба, с концерты у первого школы са, имдена такти ури варда, имдена т магари, хардам череби пхас Facebook зе, коелам цердат, ира читу исе, родиш чему хвал сакар толоши да, мезапурчим да чеме таре бинер, маграм вина идем запурчи, тирк мис коела гасулия, твилиси дан, а ми тоже чему ури варда хода. Первого апреля чатарде бау Улмагреси концерты, уламазеси концерты, уламазеси программы твинайдан. Первый гакопиле баши сейчас сулдеба Вивальдис, Элиза Дистрони, вот хивердро. Да мы уже гакопиле баши, не баше шере ули программа да. Мы арам гонди овин мы дарче сук гакопило. А сером кит. Кама твиле багой умне ба. Маку ребел свит, телигули да сулит. Первый лаприс консерваторист дидар баши Швейцарцы. Не, дидися мы не бидали стрепи концерт, си медиами стоис каму на хавтроси ми томлом нишно лавани, ахе он не бис газерва, рого ти сад скрши аго нишне саобрис, а мис гареше царма те були треби, твеби, тут слеби, царма удгенелия, и ми томлом ауцилва тунда шею са хелом не бит, там и тахва бит. Саку мокму да хази, ромусац ганса котребу кура треба сакцерт. Ра проектеб с гегмавта, ра проектеби гавиарет, уку я ми мертуле бит. Сакартолоши да, сакартолос парклеб скарет. Диах чуен чатаре були гуакс укуе отхи сакон мокмедо концерти, якедан сами картвел ор бичсе кутвнис, ми уцвени тукуе, ори са картвелоши ерти Германияши. Да, мы залиян миндаро гавагрзело, сакмианоба винайдан, залиян дитсия мунибас гуаничебс, ворта ми ухедавати мисаро, чон чуэни сакмианоби, да чуэни самушаути залиян да кавебули варт Германияши, эс хтебам холот чуэни дасуэне бистроус. Да, амис харчзе вакетеб холме, ам концерте стану дасуэне бибис харчзе. Уве, роди сикнеба морги концерты, сакартолоши пирвали апрели шемдак, да Германияши тундац, кегмав тукуа ахал концертам с пирвали апрели шемдак.
Экономики зрдаса да реформеби шемушавебаши, шашан гамартули форумис шедегит инспирирებული უკვე სასარგებლოკვირეულის დეტალებით ვინტერესდები კალების როლის გაძლიერება ქვეყნის მართვაში, ბიზნესსა და სამოქალაქო საზოგადოებაში. თავად ძლიერ რესპონდენტებთან ერთად უნდა გავიაროთ ორიგად. ნარატივით სტუდიაში ნათია ბეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭოს თავმჯდომარე საქართველოში და ლიკა თავარტკილაძე, საქართველოს ბანკის არასაკრედიტო და არაფინანსური სერვისების განვითარების ხელმძღვანელი. უღრმესი მადლობა პირველ რიგში. მობრძანებისთვის, დროის გამონახვისთვის, არაჩვეულებრივი ფერადოვნებისთვის, რომელიც სტუდიაში ახლა არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის განხილვისთვის წინასწარ, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანი არ მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოსთვის. ნათია, თქვენ დავიწყებ უკვე მეორე ერთიანდებით ქალთა გაძლიერებისთვის ეკონომიკაში. რა შედეგები მიიღო წინა ფორუმმა, ეს არის მნიშვნელოვანი და რატომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ასეთი ტიპის ღონისძიებების გააქტიურება მსოფლიოში? Петали, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გვერდით ხართ მუდამ. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამჯერად ეს კონფერენცია, ვინაიდან რეალურად პირველად იმართება ესეთი მასშტაბის, ეს არის კვირეული ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კვირეული, რომელიც თავისთავად რეალურად ინსპირირებულია ზუსტად გასული კონფერენციიდან გამომდინარე, რომ მასშტაბი და შედეგებით ძალიან საინტერესო იყო. ერთ-ერთი ფაქტორი ზუსტად ის იყო, რომ რეალურად მეწარმე ქალებს და არა მხოლოდ მათ იმათაც, ვისაც თქვა რეალურად სურვილი აქვს, რომ ეკონომიკური საქმიანობა დაიწყონ, მიეცათ შესაძლებლობა და წვდომა ინფორმაციაზე, რომელიც უაღრესად მნიშვნელოვანია, თუნდაც განვითარდნენ ან თუნდაც რაღაცა ახალი წარმოწყება დაიწყონ. ამავდროულად მნიშვნელოვანია გამოირჩევა ეს კონფერენცია იმითიც, რომ ჩვენთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია თვითონ ფორმატი ამ კონფერენციის, რადგან ჩართულია საერთოდ თავიდანვე ინიცირებული იყო ეს ღონისძიება, კონფერენცია USAID-ის პროექტის მართლობა განვითარების მეოთხე წელია იმართება და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ მეორე წელია უკვე საქართველოს ბანკია ჩვენს გვერდით და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ კერძო სექტორის გახსნილობა, ესეთი და ქალთა გაძლიერების კუთხით მათი მხარდაჭერა. არიან ასევე დონორი ორგანიზაციები, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, საჯარო სექტორი, თბილისის მუნიციპალური მერია. ანუ რეალურად აქ არის ის, რომ ძალიან სასიხარულო, რომ უკვე მეოთხედ, როდესაც იმართება ეს კონფერენცია, გაერთიანდა არაერთი საჯარო თუ კერძო სექტორი და, ნუ რა თქმა უნდა,
კერძო სექტორიდან გამოყოფდი საქართველოს. იზრდება და იზრდება ქალების ჩართულობა, თითი დღე იზრდება და ემატება წარმატებული ქალების რაოდენობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ლიკა, როგორც ნათემ აღნიშნა, საქართველოს ბანკის ჩართულობა მაღალია, უკვე 4 წლის განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კვირეულში. რა არის წლევანდელი მიზანი საქართველოს ბანკის? მეტად სანამ ამ კითხვაზე გიპასუხებ, ცოტა განვავრცობ, რატომ მოუხდით ამ სფეროში ჩვენ და საიდან რატომ მონაწილეობთ ესე აქტიურად? იცით ალბათ და ყველა მიცის, რომ ჩვენ გვაქვს EBRD-სგან აღებული საკრედიტო ხაზი. კი ბატონო. და როცა ეს საკრედიტო ხაზია ქალებისკენ უნდა ყოფილიყო, ეს საკრედიტო ხაზი მიმართული და როცა მივიღეთ ეს რესურსი, მაშინ დავიწყეთ იმის ანალიზი, რა შეიძლებოდა საინტერესო შეგვეთავაზებინა და რა იყო მთავარი გამოწვევები და პრობლემები, რაც იმ მომენტში იდგა და რაზე უნდა გაგვემახვილებინა, ასე ვთქვათ. რა გამოიკვეთა ლიკა? გამოიკვეთა ერთი ძალიან საინტერესო და სამწუხარო ფაქტი, მთავარი პრობლემა, რაც ზოგადად ქართული ეკონომიკის წინაშე დგას, ეს არის ქალების ნაკლები და მცირე ჩართულობა ზოგადად ბიზნესში. და უბრალოდ აქედან დაიბადა იდეა, რომ მოდი შევქმნათ ისეთი პროდუქტი, რომელიც რაღაცნაირად წაახალისებს, ხელშეუწყობს, უფრო მეტ ჩართულობას გამოიწვევს ქალების და მაშინ შევქმნით ესეთი პროდუქტი, ქალი სტარტაპერი, რომელიც პრინციპში პირველად ნათიას ღონისძიებაზე დავაანონსეთ, ეს იყო 2015 წლის ბოლოსკენ და დავიწყეთ აქტიურად და საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი სხვადასხვა ნაბიჯებით აქტივობები იმისთვის, რომ ჩვენი მთავარი მესიჯი, რაც იმ მომენტში გამოიკვეთა, ეს იყო მეტი ქალი ბიზნესში, რაღაცნაირად კიდე და როგორია შედეგი ლიკა, როგორია ქალების ჩართულობა და საინტერესო ბიზნეს იდეების მრავალფეროვანი? კი ბატონო, ბიზნეს იდეების მრავალფეროვანი, მართლაც მრავალფეროვანია, მინდა გითხრათ. საინტერესო ის არის, რომ ანუ სტარტაპერი რატომაც ყოველთვის ასოცირდება ხოლმე, რომ რაღაც აუცილებლად მაღალ ტექნოლოგიური უნდა იყოს და ხო, ჩვენ ამბობთ, რომ ესე არ არის. სტარტაპი შეიძლება იყოს ნებისმიერი სფერო, დაწყებული აგრობიზნესიდან, დასრულებული ნებისმიერი სხვა მიმართულებით და ჩვენი მთავარი მიზანია ხელი შეუწყოთ იდეების გენერაციას და იდეიდან წარმატებამდე გავყვეთ ამ ციკლს, ბიზნესის ამ ციკლს და იდეიდან წარმატებამდე საქართველოს ბანკი იყოს ხარდაჭერი. მრავალფეროვანი პროექტებია, აბსოლუტურად განსხვავებული, შეიძლება იყოს ეს აგროსექტორი, შეიძლება იყოს ტექნოლოგიურიც, აბსოლუტურად არ არის ამის, ასე ვთქვათ, არც შეზღუდვა ჩვენი მხრიდან და შესაბამისად არც მონაწილეების მხრიდან. სულ სადღაც ჯამში ესე რა ვიყოთ, გაცემულია 12 მილიონი ლარის რესურსი და სადღაც 700-მდე ქალბატონია უკვე დაფინანსებული. რომელ მიმართულებაში ჭარბობენ მაინც ქალბატონები, რომელ სექტორში? იცით როგორ არის, ანუ თითქმის ქალების სექტორი და ზოგადად ეს მიმართულება არ არის ესე რადიკალურად განსხვავებული მამაკაცებთან შედარებით. ანუ როგორი სტრუქტურაც პორტფოლს აქვს იმ შემთხვევაში, თითქმის ანალოგიურია აქაც. ანუ შეიძლება ეს იყოს ვაჭრობა, შეიძლება იყოს რაღაც წარმოება, თანაბრად განწყობა, ინტერესი. როგორ იქნება უკვე პროგრამის განვითარება ლიკა, სამომავლო კამპანიები ამ მიმართულებით? ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმდენად საინტერესო აღმოჩნდა ეს პროექტი, რომ ნუ EBRD-ის რესურსი რაღაც სასრულია და რაღაც პერიოდის მერე აი ამოიწურება, მაგრამ ვფიქრობთ, რომ საქართველოს ბანკი არ შეაჩერებს, ასე ვთქვათ, ამ პროგრამას და აქტიურად გააგრძელებს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს და მოვიკითხავთ ეტაპობრივად ლიკა, არაჩვეულებრივი აქსესუარი გიჭირავთ ხელში, არ შეიძლება რა არის? კი, ეს არის ჩვენი საჩუქარი, ეს არის ხელნაკეთი სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის შექმნილი ბროში, რომელიც არის ჩვენი ქართული გეცნო. კი, მეცნო, მეცნო და ამიტომ რომელიც გამოხატავს, ასე ვთქვათ, ძლიერი ქალის და გავლენიანი ქალის სიმბოლოს მთელ მსოფლიოში, როგორც ერთ-ერთი ძლიერი და გავლენიანი გადმოგცემ საჩუქრად. უღრესი მადლობა, რა კარგი ეპითეტი ჩემო. საქართველოს ბანკისგან გადაეცემა ყველა მონაწილეს, რომელიც 27-დან 30 მარტამდე. ჩვენ ვაერთიანებთ მსოფლიოს, ქვია ამას. აი ნამდვილად ესეთი არაჩვეულებრივი მრავლის მთქმელი ლოგოა. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ბანკს, ძალიან დიდი მადლობა Women's Rose, არაჩვეულებრივი საინტერესო და მამოტივირებელი ღონისძიება, რომელიც აუცილებლად უნდა ეკითხო ნათიას უკვე, რითი გამოირჩევა, რა მთავარი ბენეფიტებით გამოირჩევა ეს კონკრეტული კვირეული, რომელიც 27-დან ჩაეშვება ხვალინდელი დღიდან 30 მარტის ჩათვლით. პირველ რიგში გამოირჩევა იმით, რომ წელს უკვე თუ თავიდან იყო, რომ 150 მეწარმე ქალი ესწრებოდა პირველ კონფერენციას, რომელიც 2000 რეალურად უკვე 4 წლის წინ დაიწყო და ჩაეყარა საფუძველი, ამჯერად უკვე 600-მდე მონაწილე არის ჩართული ამ კონფერენციაში. 600-მდე მონაწილე ხაზგასმით უნდა ვთქვა, 600-მდე ნამდვილად. ეს არის 4 დღე, 27, 28, 29, 30, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა დღე ეთმობა სხვადასხვა თემას. ანუ პირველ მეორე დღე 28, ეს არის ფინანსებზე, თუმცა უაღრესად მნიშვნელოვანი სასარგებლო საჭიროა ნებისმიერ
მეც არმისთვის შემდეგი დღეა ეს არის ხალი და ინოვაცია და შემოქმედებითი ინდუსტრიები რაც ამოდროულად ძალიან ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვერ ხედავდეთ მართლაც ინოვატორ ხალებს რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობენ დღეს და ამის საშუალება ექნებათ ადამიანებს რომ ახალ სტარტაპებს გაეცნონ და ამ შემთხვევაში ეს ტექნოპარკის მონაწილეობით ხდება და ძალიან გვიხარია შემდეგი დღე ეს არის უკვე როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ რეალურად ეს არის ნაწილი ტრანსპორტი ლოჯისტიკა და ენერგეტიკა ეს არის თემა არის რომელიც ყველაზე რთული იმიტომ რომ ხშირად არის დონორებს აქვთ ხოლმე სხვადასხვა სახის პროექტები ხალი ენერგეტიკაში თუნდაც ამ კუთხით რომ გაუწიონ თქვათ სხვადასხვა მომსახურება მეტად ჩართონ ხალები ანუ ეს არის ის მიმართულება სფეროს რომელშიც ნაკლებად არის საქართველოში ხალები წარმოდგენილი და ძალიან საინტერესოა რეალურად გადავხედოთ ანუ საქართველოში ნათია პრინციპში მსოფლიოში ნაკლებად არის არჩევანი სწორედ ეს მიმართულება ხალები ამ დროს არის საკმაოდ საინტერესო იქნება ძალიან საინტერესო кейსები და რაც მნიშვნელოვანია მინდა ვთქვა რომ თავისთავად 27-ში იქნება გამოფენილი მეწარმე ქალების ნამუშევრები ბევრი მათგანი სწორედ არის ისევ საქართველოს ბანკის სტარტაპერი და ძალიან საინტერესოა და სასიხარულოა ჩვენთვის და მთავარი რაც არ უნდა დაგვავიწყდეს ეს უკვე ტრადიციად იქცა წელსაც ქვეყოლებია ნომინანტები და გამარჯვებულები რომლებიც მოიგებენ სტატუსს ასე ვთქვათ ლიდერი ქალი საჯარო სექტორიდან, არასამთავრობო სექტორიდან და ბიზნესიდან. სამი ნომინაცია გვაქვს. სამი ნომინაცია. რომლის გამარჯვებულები ექსკლუზიურად გახდება ცნობილი ქალების ნარატივისთვის. და მე მინდა ერთი რამ აღნიშნო, გვანცემ თუ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ფინანსებზე წამაზე საუბრობთ, ზუსტად პროცესი, რომელიც რეალურად საქართველოს ბანკმა შეძლო რომ გაეტარებინა ეს სტარტაპერები. რეალურად არის იდეა, თუმცა მხოლოდ თანხაზე წდომა თუ მან არის ის როგორ განავითაროს ესე თუ ის იდეა შეიძლება ძალიან ასე ვთქვათ დიდი რისკის წინაშე და აბსოლუტურად. ამიტომ ის რომ ზუსტად ამ პროცესში სხვადასხვა კონსულტაციები, ტრენინგები იყო მათთვის ხელმისაწვდომი უფასო და ძალიან მნიშვნელოვანი და მეტწილად იგივე ჩვენ ორგანიზაციას ეხმარება და რომელიც მუდმივად ცდილობს რომ თქვა სხვადასხვა ტრენინგები შეთავაზოს, ასე ვთქვათ, ქალებს. ნათია, მე მახარებს ყოველდღიური აქტივობა შენი ნამდვილად ქალების წარმატებისთვის არაერთ გზის გაგვიხილავ სხვადასხვა საინტერესო პროექტი. შენს მიერ ორგანიზებული, შენი ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული, შენი არაჩვეულებრივი პარტნიორების მიერ ორგანიზებული, რომლის მე ვფიქრობ მობილიზებას ძალიან დიდი შრომის, თუმცა მარტივად აღწევდა ამას პრინციპში შრომის გარეშე ვერც მივაღწევთ ვერავინ, მაგრამ ეს შრომის ხარჯი, რომელიც მე ვახსენე, არის აუცილებლად შედეგიანი და მნიშვნელოვანი და ქალების ნარატივისთვის განსაკუთრებით ყურადსაღები. უღრმესი მადლობა სწორედ ამ აქტივობისთვის. წელსაც იქნება სპეციალური ჟურნალი წარმატებული ქალების რიცხვა თუ მოიმატა უკვე ჟურნალის კონტექსტშიც. მოიმატა, გასქელდა. ვაკ ექსკლუზიური ინტერვიუც, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო რესპონდენტის. და რაც მე ძალიან მეამაყება, ამას დაემატა ის, რომ რეალურად თანდათან ჩვენ ვიგებთ ქალებს, რომლებიც არ არიან მხოლოდ მიკრო და თქვა მცირე ბიზნესში დასაქმებულები და ზუსტად ესეთი ქალები არიან წელს ჩვენ ჟურნალში უფრო მეტწილად წარმოდგენილი, რაც უკვე იძლევა ზუსტად იმის იმედს, რომ პრაქტიკულად ქართული ქალი ეკონომიკური კუთხით გაძლიერდება, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია. ნამდვილად მნიშვნელოვანი, მე მომავალ წლისთვისაც ველოდები მსგავს ფორუმს საქართველოს ბანკს მინდა ვკითხო, ლიკა, იქნება თუ არა ანალოგიური ჩართულობა უკვე მომავალ წელს და რა განსხვავებული პროდუქტი იქნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ პროექტის ასე ვთქვათ კურატორი ვარ მე, ანუ ქალბატონი, შესაბამისად ჩემი ინტერესი საკმაოდ დიდია. მე ვფიქრობ, რომ გარდა იმისა, რომ ბანკი გრძნობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ღონისძიებები, იმიტომ რომ ეს არის სტიმული, ეს არის networking-ის ფორმატი, ეს არის განათლების მიღება, ეს არის საკმაოდ კომპლექსური, კი საკმაოდ კომპლექსური ღონისძიება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან აუცილებელი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ სექტორისთვის. ამიტომ ბანკი ყოველთვის მზად არის, ჩადოს თავის რესურსი ამაში, დაუჭიროს მხარი და იყოს ყოველთვის ერთგული პარტნიორი, ასე ვთქვათ. და გაამრავალფეროვნოს პროდუქტი ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ქალების ნარატივით მოვიკითხავთ თქვენს ნებისმიერ მნიშვნელოვან ნაბიჯს. უღრმესი მადლობა იმ მოტივაციისთვის, რომელიც 10 წუთის განმავლობაში მოგვეცით. დარწმუნებული ვარ, არაჩვეულებრივად წარმატებული ოშებათი გვექნება. ლიკა თავარქილაძე, საქართველოს ბანკის არასაკრედიტო და არაფინანსური სერვისების განვითარების ხელმძღვანელი და ნათია მეფარიშვილი, მეწარმე ქალთა საბჭოს თავმჯდომარე, საქართველოში აუცილებელი და მამოტივირებელი ნარატივით სტუმრობდნენ გადაცემას. ქალების ნარატივი ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განხილვით დროებით.